Welcome to Qatar. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით კატარში და ჩემს უკან ხედავთ კატარში ყველაზე დიდ და ცნობილ სტადიონს ლუსეილს, სადაც 2022 წელს გაიმართა ჩემპიონატი არგენტინასა და საფრანგეთს შორის. და რა თქმა უნდა, არგენტინამ დაამტკიცა ის, რომ ისინი კვლავ ჩემპიონები არიან. ამ ვიდეოში თქვენ დღეს ნახავთ ადგილს, სადაც სხვა და უდაბნო ერთიანდება. მოვინახულებთ შეიხის პირად კოლექციას, სადაც 500-ზე მეტი ოლდსკულ ავტომობილია. ასევე ვნახავთ კატარის ყველაზე პოპულარულ ლოკაციებს და ყველანაირი სახის მუზეუმს. კატარი შედის ერთ-ერთ ყველაზე მდიდარ ქვეყნებში და მას აქვს ყველაზე დიდი ნავთობის მარაგი, რაც შეიძლება დედამიწაზე სხვა ქვეყნებს ჰქონდეს. არა მარტო ნავთობი, მათ აქვთ 5-ჯერ მეტი გაზი, რაც რუსეთში დღემდე მოუპოვებიათ. და იმდენად დიდი მარაგი აქვთ, რომ 2125 წლამდე ეყოფათ. ეს არის პატარა ქვეყანა, რომელიც ზომით მხოლოდ 2 სტამბოლის ხელაა, სადაც მხოლოდ 350,000 მოქალაქე ცხოვრობს. მათ 50 წელიწადში უდაბნო აქციეს ერთ-ერთ უმდიდრეს ქვეყანად. დღესდღეობით კატარი ფლობს ყველაზე პოპულარულ კომპანიებს დედამიწაზე. ფეხბურთის გუნდებს, ავტომწარმოებლებს, უდიდეს ბანკებს და ყველაზე ცნობილ მაღაზიებს. კატარზე შთაბეჭდილება სწორედ აეროპორტიდანვე იწყება. კატარის აეროპორტი მსოფლიოში მეორე ადგილზეა. იმისათვის, რომ კატარში იმოგზაუროთ, სამწუხაროდ ამ ეტაპზე მხოლოდ ჩარტერული რეისით შეგიძლიათ. რა თქმა უნდა, არის Qatar Airways-ი, მაგრამ ფასი იმდენად მაღალია, რომ ვფიქრობ ჩარტერი ჯობია. ჩარტერებს ტურისტული კომპანიები აკეთებენ, სხვათა შორის ძალიან ბევრი კომპანია შეგხვდებათ. მე როცა კატარის მოძებნა დავიწყე, ალბათ ყოველი მეორე პოსტი კატარზე მხვდებოდა და ტურისტულ კომპანიებზე 2 ადამიანზე გადავიხედეთ 2400 ლარი 7 დღით. შედიოდა ფრენა, საუზმე და სასტუმრო. ნუ ტრანსფერიც, რა თქმა უნდა. ვფიქრობ ნორმალური ფასია, მით უმეტეს სასტუმრო იყო 5 ვარსკვლავიანი. მოკლედ ოთახის პატარა მიმოხილვა გავაკეთოთ, იქეთ წავიდეთ. მე მგონია, რომ საკმაოდ კარგად გამოიყურება. ყოველ შემთხვევაში იმ ოთახს მაინც ჯობია, სადაც დროებით შეგვიშვეს, რადგან ის იყო შშმ პირებისთვის და მე მგონი, რომ ჩემთვის არაკომფორტული იყო. იქ თან რაღაცას ხელი მოვყიდა, სიგნალიზაცია ჩაერთო და მოკლედ რავი, პოლიცია და დაცვა ერთდროულად მოვიდა, რამე ხوارდა გემართოთო მეთქი. არა, ყველაფერი გავასწორე. ხედს რაც შეეხება, არაფერი ისეთი. ქალაქის ხედი აქვს. ნუ ქალაქის რა ვიცი, მონგრეულია ყველაფერი. ნუ არაფერი განსაკუთრებული. კატარის მეტრო ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვეა მსოფლიოში. მშენებლობა დასრულდა ზუსტად 6 წელიწადში. მუშაობს 3 ხაზი: წითელი, ოქროსფერი და მწვანე, რომელიც თითქმის მთელ დოჰას აკავშირებს ერთმანეთთან. ნაწილობრივ მიწისქვეშა, ნაწილობრივ კი მიწის ზედა, საოცარი ხედებით. ვაგონები იყოფა 3 კლასად: Gold კლასი, Family კლასი და სტანდარტი. Gold class თანხა უნდა დაამატოთ. ჩვეულებრივი ბილეთით ვერ შეხვალთ. მას აქვს ტყავის სალონი და დიდი ფანჯრები. Family class-ი უკვე ოჯახისთვის არის, სადაც მხოლოდ მამაკაცების დაშვება არ შეიძლება. სტანდარტი კი სრულიად ყველასთვის არის. მათ მეტროში ტუალეტებიც კი ძალიან სუფთა აქვთ. $400 გადავახურდავე და გამოვიდა 1429 რეალი. ფული ესე გამოიყურება. აქვე თანამშრომლობა გითხრათ, თუ ყოველდღე არ იყენებთ მეტროს, ჯობია რომ ყოველდღიური აიღოთ, იმიტომ რომ აქაური მეტრო არ მუშაობს მოგებაზე. შესაბამისად, გვირჩი ეს რომ თქვენთვის უკეთესი იქნებაო, გამოიყენეთ day pass-ი. ამიტომაც ვიყიდით 2 პერსონაზე მხოლოდ ყოველდღე. და გითხრა რომ თუ ყოველდღე დატვირთით არ გამოიყენებთ, იმიტომ რომ ლიმიტო გირჩევნიათ რომ ყველა ფულს მოგადაიხით რა. ამიტომაც მოდი ესე ვიყიდით ახლა. სხვათა შორის ეს რაღაც ალამაზია. ეს ჩვენი კაიური ფასი. ეს უბრალოდ ბაზარი არ გეგონათ. ეს დოჰას ცნობილი ბაზარია, სადაც იყიდება სუვენირები და არა მარტო სუვენირები, არამედ ფრინველებიც კი. ეს არის ადგილი, სადაც წარსული და აწმყო ერთიანდება. აქ განსაკუთრებულ ადგილს შევარდენის ბაზარი იკავებს. შევარდენი კატარში სიამაყისა და სტატუსის სიმბოლოდ ითვლება. მისი ფასი შეიძლება $1,000,000 რეალსაც კი აღემატებოდეს. კატარელები უძველეს ხელოვნებას დღემდე დიდ პატივს სცემენ და თაობიდან თაობას გადასცემენ. From Germany. From Germany. And the price is around
$41,000 US. And there's especially like this falcon using for as a beauty competition, also for hunting. You can look as this. Yeah. 2 years good. old now. Now he's young, and they can live 10 to 15 years if you can good take care of him. Every month have checkups in hospital, like manicure, pedicure, like this. Yeah. ხაზ გავუსმევ ამ ქვეყანაში და არა მარტო აქ ძალიან აფასებენ ამ ფრინველს შესაბამისად მათ ჰოსპიტალიც კი აქვს და მათ ძალიან უვლიან როგორც საკუთარ შვილებს აქ ასევე ჰოსპიტალია მაღაზიებიც არის იყიდება და ზუსტად აქ ყავდა გადაღებული ის $45,000 ქორი რომელიც განახეთ Thank you. ვერაფერს ვერ მომსგავსებ. აბა შენს გასინჯე? ანუ ვერ ხვდებ, აი რას მიმომსგავსო არ ვიცი. თითქოს რაღაც უცნაური გემო აქვს. ტრადიციულად ყველა ქვეყანაში უნდა დავაგემოვნო მაკდონალდსი და აქ საერთოდ განსხვავებულია. აი ეს რაღაცის ახლა ნახავთ ხედავ და დასაფასებელია რომ კალორიებს უთითებენ ყველა პროდუქტს. და ბევრი სიახლეა ძალიან, აი ძალიან. დესერტებშიც კი, განსხვავება არა, მაგრამ დავინიშნავ დროს, დავჯექით უკვე. დაიწყება. მაინტერესებს, რამდენად ჩქარა მოიტანენ იაპონიაში 30 წამში მოიტანეს. დაჟე უფრო ნაკლებიც მე მგონი, იმიტომ რომ შეკვეთილი არ გქონდა და უკვე ეძებდა სად იყო ჩვენი მაგიდის ნომერი. მოკლედ ეს არის დრო, 7 წუთსა და ნუ იდეაში 8 წუთში მოიტანეს, როგორც თბილისში. ეს არის 48 რეალი გადავიხადე თამაში და ეს არის რაღაც ექსკლუზივი, რაც მე არ მაქვს ნანახი და ნახოთ რა არის. მე მგონია რომ ველოდებოდი რომ გავხსენე და იქნებოდა კაი. პირველად ვხედავ, ანუ მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 15 ქვეყანაში მაქვს ნაწამი მაკდონალდსი, პირველად ვხედავ, რომ იყოს სოკოთი. მეტად როგორი გემოექნება. გუშინდელ მათგემ კარგად ჩაიარა, სხვათა შორის მიუხედავად იმისა, თუ როგორი დაღლილებით ვიყავით, დღეს უკვე მივდივართ იქ, სადაც ერთიანდება უდაბნო და ზღვა. ამას დაახლოებით საათნახევარი დაჭირდება, იმიტომ რომ აქედან 80 კილომეტრია. რა თქმა უნდა, საჭირო სპეციალური ტრანსპორტი, იმიტომ რომ იქ ჩვეულებრივი მანქანით წასვლა ფიზიკურად შეუძლებელია, ამიტომაც მოგვაკითხავს ჯიპი, ჩვენი ჯიპი. ამით მივდივართ უდაბნოში. აი ეს ის ადგილია, სადაც ვამბობდი სხვა და ქვიშა ერთიანდება თქო. ეს უკვე შიდა არის და შემდეგ გადავინაცვლებთ აი არა, პერფექტო. კაი რაღაც ერთ
აჰო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კატარის ტერიტორიაზე, მაგრამ აი ეს კუნძული უკვე საუდის არაბეთია. მართლა საოცარია, აი, აქეთ ხარ ეს უდაბნოა და უცებ წყალში შედიხარ, ძალიან სასიამოვნოა. და უჩვეულო მინდა გითხრათ, ეს ადგილი მხოლოდ ორია დედამიწაზე, აქ და აფრიკაში. პირდაპირ მარსიდან ჩამოვიდა ჩემი მანქანა. არ შემეძლო რომ არ დამიფიქსირებინ. არაბეთში ხო უყურმა კითხულობენ. აპლიკაციებიც უყურმა აქვთ. საფარიდან დავბრუნდით. ის არ იყო რაც დუბაიში, ველოდებოდი რომ მსგავსი იქნებოდა, მაგრამ ვეროდ უკეთესი იყო, იმიტომ რომ კადრებს ნახავთ, სადაც შევდივართ ქვიშაში, ქვიშიდან უკვე გადავდივართ ზღვასთან ახლოს. ძალიან ლამაზია, რეკომენდაცია ჩემგან. რაც შეეხება ტურს, არ შედის კვება, არც წყალი არ მოუციათ და დაახლოებით 4-5 საათი გრძელდება, შეიძლება უფრო ნაკლებიც. დიდი დრო წაიღო გზა. თან ეხლა ისეთ პერიოდი რომ ფეხბურთელები ჩამოვიდნენ ქალაქში და მაგიტო რამდენიმეჯერ გაგვაჩერა პოლიციამ და გზა გადაკეტეს. ახლა მივდივართ ისლამური მუზეუმის მოსანახულებლად. სამწუხაროდ მეტროდან დაახლოებით 1 კილომეტრია და ამ გზის გავლა ფეხით გვიწევს, თან ცოტა სიცხეა. სხვათა შორის ამ მუზეუმის არქიტექტორი იყო სწორედ ის პიროვნება, ვინც ლუვრის ზედა მხარე, ანუ შუშის პირამიდა შექმნა. ამ პერიოდში დუბაიშიც ვარ ნამყოფი და სხვათა შორის შევამჩნიე, რომ დუბაის სიცხე ბევრად უფრო ჩახუთულია ვიდრე აქ. არ ვიცი ეს მემეჩვენება ესე თუ მართლა ასეა, მაგრამ აი ისეთი ჩახუთულობა და უჰაერობა არ იგრძნობა როგორც დუბაიში. მოვიდეთ მუზეუმის ტერიტორიაზე. აუტანელე სიცხეა თქვა ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან ცხელა. მაგრამ თავარია რომ შეგნით აქვთ კონდიცირება. ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ეს მუზეუმი აშენებულია სპეციალურ კუნძულზე, რომელიც სპეციალურად მისთვის იყო დაპროექტებული და აშენებული. ისლამური მუზეუმი. ადგილი, რომელიც ნამდვილად თამბეჭდავია როგორც გარედან, ასევე შიგნიდან. შენობა აგებულია უნიკალური არქიტექტურით, თანამედროვე დიზაინით და ტრადიციული ისლამური ფორმებით. შიგნით კი სინათლე გუმბათიდან ეშვება, რაც განსაკუთრებულად ასახავს სივრცეს და ქმნის მშვიდ ატმოსფეროს. აქვე პატარა კაფეა. ულამაზესი ხედებით შესანიშნავი ადგილია დასასვენებლად. მუზეუმში შესვლის საფასური 50 რიალია ერთ პერსონაზე. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ იყენებთ Qatar Airways, თქვენ შეგიძლიათ დააგროვოთ პოინტები და ამ პოინტების გადაცვლა შეგიძლიათ ბილეთებში. ამგვარი გასართობებია ბავშვებისთვის. წარმოვიდგინე ახლა რაღაცა შეიხის ბავშვი მოვა, მუზეუმში დაათვალიერებს, რაღაც მოეწონება და საკუთარი სამზარეულო მოუნდება. მამამის ეტყვის, მამა, ჩქარა მიყიდეო და ეგრევე დაიძახებენ. აბდამ ჰამდულალა, ყველაფერი გაკეთდება სახში. ეს ადგილი ამ მუზეუმში ერთ-ერთი პოპულარულია. არ შემიძლია ეს ხდება არავის. მუზეუმს ასევე აქვს უნიკალური პარკი.
იდეალური ადგილია გარედან ფოტოების გადასაღებად. მოგეხსენება წინა ვიდეოებში სიტყვა პრეტენზიული ადამიანის შთაბეჭდილება დავტოვებთ, რომ ყველაფერზე წუწუნებდი. და აქაც მინდოდა რომ სიცხეზე წამეწუწუნა, მაგრამ ფიზიკურად ვერ ვიწუწუნებ, იმიტომ რომ ამზეა 30 გრადუსია, მეგონა ცოტა მეტიც, მაგრამ არ ვცხრა. ანუ სასიამოვნოა მინდა ცოტა ნიავიცობერავს და სასიამოვნოა. სკროლი ვნახე და იმედია ამის დაქირავება შეიძლება, იმიტომ რომ ცოტა შორი მანძილი მაქვს ფეხით გასავლელი და ცოტა არ იყოს დავიღალე. დავასკანერე და ფასი რო გავიგე, გადავიფიქრებ, ფეხით სიარული ჯობია მე მგონი, იმიტომ რომ 1 წელის დაქირავება წუთი დღეს დაახლოებით 3.5 რეალი. თან 2 გჭირდება. რავი, ძალიან ძვირია, არ ღირს პოსტა აქედან იქ წასვლა. გამოვიდა 1 კილომეტრზე მეტი და მოვედით. იმედია საუკები ობიექტი იქნება რამე, თორე მე მაგალითად შეა უკვე. თან რო ამბობდი რომ ესე ძალიან არცხელა მეთქი, აი სადღაც კილომეტრზე მეტს რო გაველი დამეჯერეთ დაგცხებათ რა. ისეთი შთაბეჭდილება მრჩება რომ აი ბარბის სახლები რო არის, თქოს მანდ მოხვდი და დავსეირინებ რა. ლამაზია მართლა. საინტერესო რაღაც ვიპოვე, მოკლედ სიცხეა. ამიტომაც ხილობ ესეთ რაღაცას, ალბათ შენ ციროფი აქვს. სყავს დაამატებ ან ნებისმიერ წვენს და ცივი წყალი გამოგდეს. ერთი ძალიან დიდი პლუსი აქვს დოჰას. მიუხედავად სეზონისა, ხალხი მაინც ცოტა არის. ტურისტულ ადგილებშიც კი ესეც საკმაოდ პოპულარული ადგილია და როგორც ხედავთ, ხალხი ძალიან ცოტაა. ახლა კონკრეტულად ფიშ-მარკეტისკენ მივიმართებით, ეგეც ძალიან ლამაზი ადგილია. აი ესეც ფიშ-მარკეტი. მივუახლოვდით. ვაუ, რაღაც უცხოა. ნუ ცოტა სპეციფიკური სუნი არის, მაგრამ საინტერესო. იმ შემთხვევაში თუ ხიდოს გადაწყვეტ, აქვე დაგიჭრიან, გაგისუფთავებენ, გაგიმზადებენ და შეგიძლიათ პირდაპირ წაიღოთ უკვე მოსამზადებლად. მაინც მგონია რომ იაფია რა. ზვიგენის ხიდვას კი შეგეძლიათ, მაგრამ ანუ მე მგონია რაღაცა არასდროს წერე, იმიტომ რომ ეს ფასი შეუძლებელია იყოს რა. თქვენი აზრით რომელი საათია? გაიხედავ, გამოიხედავ და ღამეა, მაგრამ რეალურად ძალიან მალე ღამდება დოჰაში. სხვადასხვა 5 საათზე უკვე ღამე იყო. დილის 11 საათზე გადის ავტობუსი. ნუ ავტობუსი რა მინივენია ჩვეულებრივი. კიდევ ერთი წყვილი უნდა იყოს წესით იმათველოდებით და მივდივართ სასტუმროსთვის განკუთვნილ ბიჩ კლუბში. მოვედით ბიჩ კლუბში. სხვადასხვა ხალხმრავალი ადგილია, საკმაოდ ბევრი ხალხია, მაგრამ შემოსვლა ფასიანია. ჩვენი სასტუმრო უზრუნველყოფს აქ განთავსებას, ესე ვთქვათ, მოგიყვანენ, წაგიყვანენ შატლით 11 საათიდან 5 საათამდე. ანუ ამ შუალედში მხოლოდ ეს ძალიან დიდი დროა ჩემთვის, ამიტომაც მე დაახლოებით 1 საათში წავალ, იმიტომ რომ წყალი ჩემთვის არასასიამოვნოა, ცოტა გრილია, მე ცოტა თბილი წყალი მიყვარს. სხვა დანარჩენი, რა ვიცი, სისუფთავე რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ ფასიანია შემოსვლა და უვლიან აქაურობას. რაც შეეხება შემოსვლის საფასური, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ გავარკვევ. შემოსვლისას გაძლევენ წყალს და პირსახოთს. როგორც უკვე ვახსენე, წყალი გრილია და ჩემთვის არასასიამოვნოა, ამიტომაც ისევ ჩემს აუზში წასვლა მირჩევნია. ჩემი რჩევა იქნება ეს აპარატებში, სანამ რამის ყიდვას დააპირებთ, შეხედეთ წესებს, იმიტომ რომ მე ვნახე რომ თორმე ხურდას არ აბრუნებსო და მომიწია უაზრო რაღაცების ყიდვა. არა და მარტო წყალი მინდოდა.
ჩემს უკან ხედავთ ვარდის ფორმის შენობას. ის არის უდაბნოს ქვიშის ვარდი. ეს არის კატარის ეროვნული მუზეუმი. მუზეუმზე ამბობენ, რომ ძალიან განვითარებულია და ტექნოლოგიურია. მოდი ჩვენი თვალით დავათვალიეროთ ეს ყველაფერი. საინტერესოა არაბები რატომ გადმოვიდნენ ამ ფერადი ტანსაცმლიდან შავ თეთრზე. შემთხვევით ხო არ იცით ვინ, მე ძალიან მაინტერესებს. რაოდენ დაუჯერებელიც არ უნდა იყოს ეს ფაქტი. ეს ხალიჩა არის დამზადებული 1.500.000 მარგალიტისგან. აი ეს ყველა დეტალი და პატარა, სულ პატარა, არ ვიცი კამერაში რამდენად გამოჩნდება, მაგრამ ესენი არის ყველა პატარა მარგალიტები. და საერთო ჯამში არის აი ამ ხალხი. ყველას გონია რომ კატარი ცხოვრობდა ნავთობით, მაგრამ მოდი უფრო შორს წავიდეთ და გავიხსენოთ, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. კატარი თავს ირჩენდა მარგალიტებით და მათი მოპოვებით. შესაბამისად, ამ მუზეუმში ძალიან ბევრი მარგალიტისგან შექმნილი ექსპონატი დაგხვდებათ. აქ უკვე ცოტა მოახლოებული ისტორია. ხედავთ ნავთობის ამ მტუმრებს, მილებს და მექანიზმებს, რომელიც ეხმარება დიდი რაოდენობით ნავთობის გადამუშავებაში, გადაადგილებაში, განაწილებაში და ასე შემდეგ. ესენი უკვე ბურღებია, იმისათვის რომ ღრმად გათხარონ და ნავთობი მოიპოვონ. აი ეს არის ის desert rose, რომელზეც თავიდან საუბრობდი, ის წარმოიქმნება ბუნებრივი ქვიშისა და მინერალების ფორმაციისგან. ალბათ ყველა თანამედროვე მუზეუმში შეხვდებით მინიმუმ ერთ ავტომობილს მაინც. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ სამი ყავთ. ახლა მოვედით სპორტის მუზეუმში. 7 სართულია გვითხრეს. მე-7 სართულიდან დაიწყეთო და ჩამოვყვებით ნელ-ნელა. აი ჩემთვის საინტერესო რაღაცები უკვე ვიპოვე. ანუ ეს საბურავი რეალური არ არის და რატო ისეთი ფასი. შენობა ძალიან დიდია და არ მოტყუდეთ რა არ გეგონოთ ის რაც გარედან ჩანს, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდია და დრო ვერ გავთვალე, იმიტომ რომ არ ველოდებოდით რომ ხლა იქნებოდა ჯერ მარტო მე-7 სართულიდან მოყოლებული ერთი სართული გამოვიარე და შემთხვევით სადღაც გავვედი და იმხელა შენობაა და იმდენი რაღაც არის რომ აი დავიკარგე მართლა ძალიან ბევრი რამეა. აუ ეს ხო შუმახერის ბოლიდია, აუ რა მაგარია. აუ ამაზე ფილმიც არის გადაღებული და თან ძალიან მიყვარს ეს ფილმი. მოკლედ თუ კი რამე სპორტი არსებობს, ყველაფერი არის აქ. ყველა იპოვის მის საინტერესო რაღაცას და ჩემთვის მაგალითად ემოციური იყო ფორმულა 1-ის დანახვა და არა მარტო ფორმულა 1-ის. ლოკაცია იდეალურია, მართლა თუ სპორტის ინტერესი აქვს და მოგწონთ, მე გეტყვით რომ მაგარი ადგილია და უეჭველი უნდა მოხვიდეთ. რაც მეტროს სპორტ სიტი ქვია და რო იცოდეთ ძალიან ახლოს არის პარკინგია და პარკინგიდან გადმოთხარ ეგრევე. იდეალურია. მე მომეწონა ძალიან. ესეც ველაჯიო საოცრად განსხვავებულია სხვა მოლებთან შედარებით.
სულ სხვა ატმოსფერო იგრძნობა აქ. და სულ სხვა გარემოა. ესეთ რა მართლა არც არ მინახავს. მოლში ვზივარ და თან მივდივარ წყალში გონდოლით. აქვე კარფურია და შევედით ფასების შესადარებლად. ბიჭო, რა ხელა ჩიცია. ხელ ოჯახს ეყოფა რა, ხელა. მოგეხსენებათ FS ლუდის კომპანია და არა მარტო ლუდის. გაითვალისწინეთ. კატარის ტერიტორიაზე სასმელს ვერ შეიძენთ. მხოლოდ სასტუმროებში და არა მარტო სასმელს, ასევე ღორის ხორცით მეწვდომელია. ეს მარტო საქართველოშია ძვირი მემკვიდრე. კიდევ ერთი ახალი ლოკაცია, კატარა ვილეჯი. აქ შეგიძლიათ მოხვიდეთ მეტროთი, წითელი ხაზით. საერთოდ და ჯერჯერობით ისეთ საინტერესო ვერაფერი ვერ ვნახე. კაფეებია ძირითადად და თან დაკეთილი, იმიტომ რომ კაცშვილი არ მოძრაობს და რაღაც კონკრეტული ადგილი ქონდა ჩანიშნული და იმ ადგილას მივყავს და ნახოთ იქნების იყოს ლამაზ. ჩემს უკან კადრში ხედავთ ტრედების კოშკს. ეს შენობა გამოიყენებოდა ტრედების სახლად, ეგრეთ წოდებულ სახლად. შეხედავთ და ეთყობა ვიზუალში რომ აქვს ძალიან ბევრი ნახრეტი, რაც იმას ნიშნავს რომ ტრედები შედიოდნენ, გამოდიოდნენ და რა თქმა უნდა, სადაც ბევრი ტრედია, იქ ბევრი წოდებული კანავალიც არის. ამ კანავალს ისინი იყენებდნენ სასუქად. აი ეს ის ადგილია, ყველა რუსულს იღებს და ცოტა რომ გაგიაგდულდეთ, მიხვედრა და მიხვდებით სად არის, მოკლედ რა. აი აქედან ასე უნდა მოხვიდეთ. აქ ვერ გამოხვალთ და აქ არის პარკინგი. ეს ბარათი არ მოშავს ავტობუსში. ასვლა მინდოდა თან 10 წუთი მეტი ველოდე. დავადე და მეუბნება, "Sorry bro, არ მუშაობს ამაზეო, ცალკე უნდა იყიდო რაღაცაო." მე ვფიქრობ, რომ ეს არ ღირს რა მაგხრივ, იმიტომ რომ თუ დღეში იხდი დაახლოებით 6 რეალს ერთ ადამიანზე და მხოლოდ მეტროს იყენებ, მე მგონია რომ მეტროს მხოლოდ ორჯერ გამოიყენებ, რავი, დიდი დროის ბარათის ყივის აზრი ვერ ვნახე რა. მე ვფიქრობ, რომ არ ღირს მოკლედ. ტაქსიც ცოტა შორის იაფია და გადავწყვეტე პირდაპირ ტაქსი წავიდე. ის გზა რაც უნდა გამევლო, დაახლოებით 9 რეალი მიჯდება თუ 7 რეალი. ხოლოდ კატარს თუ შეგეძლიათ მოხვდეთ ზუსტად 10 წუთში ქალაქის ცენტრიდან იტალიაში მოხვედრა. აქ მოსასვლელად რამდენიმე გზა შეიძლება გამოიყენოთ, მეტროთი ვერ მოხვალთ, შეგიძლიათ ახლოს მოხვიდეთ, მაგრამ იქიდან მე ავტობუსი დაგჭირდებათ, ან ტაქსი. რა თქმა უნდა, ისევ მეტროდან ახლოს ტაქსი ჯობია, იმიტომ რომ მე მაგალითად აქ მოსვლამდე დაახლოებით 10 რეალი გადავიხადე და ვფიქრობ ნორმალური ფასია, იმიტომ რომ როგორც ვახსენე მეტროდან იგივე ბილეთით ვერ გამოხვალთ აქ, შესაბამისად ახალი ბილეთი უნდა იყიდოთ და ერთი დღისთვის მე მგონია რომ არ ღირს ესე ბევრი რაღაცების წვალება, მით უმეტეს თუ სიცხე იქნება. არ გაძლევ დიდი განსხვავებას ფასში მოკლედ და მგონია რომ მაინც ტაქსი ჯობია. კარგი ვარიანტია ყოველ შემთხვევაში. ახლა საჭმელად მივდივართ. ცოტა დროის გაყვანას გვინდა, იმიტომ რომ საღამოს უფრო ლამაზია აქ, როცა მზე ჩავა, ხა მზე ჩავა დაახლოებით 1 საათში ან შეიძლება უფრო მალეც. ყველაფერი აინთება, უფრო ლამაზი იქნება. საჭმელად ახლა რაღაც კორეულ რესტორანში მივდივარ, იმიტომ რომ აქ ძირითადად არის ინდური სამზარეულო რა, ინდურ-არაბულ სამზარეულოში არის ნაზავი და აი ჯერ სუნიც კი მაღეზიანებს მე პირადად და რაღაც ვერ მოდის ჩემთან. ამიტომაც კორეულს ვწდი. სიმართლე რომ გითხრათ, კორეული საჭმელი არასდროს არ გამისინჯავს, ალბათ რაღაცა აზიური სუში და რაღაც გავსი უნდა იყოს წესით. ნახოთ რა იქნება. და ხო, ნახოთ. ლამაზად გამოიყურება, ნახოთ რა აქვს. Hello.
Yeah, where to? Thanks. So we can check so if you like. Okay, we will go outside. Thanks. მოვრძონდით. მენიუ საკმაოდ ძვირია. საკმაოდ ძალიან ძვირია. ყოველ შემთხვევაში ბიუჯეტურად მოგზაურობა თუ გინდა, შეიძლება 2 დღის სასტუმროს ფული აქ დატოვო რა. მაგრამ ნახოთ, იქნებ გემრიელი იყოს. იქნებ კი რა უნდა იყოს, ფაქსა არა აქვთ. თქვენი თუ შეგეძლიათ სტეიკი ან რამე მოამზადოთ რა და მაგასაც ვცდით. Also have the onion, but this is separate. Okay. If you like, you can try. Otherwise, you can keep it on separate. And I will cook for you. Okay. ხორცი, რავი, მართლა კაია. რეკომენდაციას გავუწევ, რომ კარგია, მართლა კარგია და განსაკუთრებით აი მესამეს რო დადებს, ეგ იქნება ყველაზე გემრიელი, უბრალოდ სახელი ვერ დავიმახსოვრე რა თქვა. ესეც საჩუქარი მოგვცეს. ოღონდ არაერთი. მეორე აქ არის. დიდი არაფერი საღამოს. ველოდებოდი რომ უფრო მეტი განათება იქნებოდა, მაგრამ მარტო ქუჩაშიც არის ისინი ანათებს. ძირითადად დაუსახლებელი აქაურობა და როგორც უკვე ვახსენე, ცარიელია, რავი, არც ტურისტები მოძრაობენ, არც ლოკალური მოცხოვრებელი არ მოძრაობს, რავი, საერთოდ არავინ არ მოძრაობს. ასე მგონია მართლა ღამის 5 საათია და უკვე ყველაფერი დაკეტილია, მაგრამ რავი, საღამოს 6 საათია და რავი, არ უნდა ხალხს აქცერნობა, არ ვიცი რატო. საინტერესო ფაქტი კატარის შესახებ. კატარის მოქალაქეების მიღება შეუძლებელია. იმ შემთხვევაშიც თუ თქვენი მშობლები ძალიან დიდი ხანია უკვე კატარში ცხოვრობენ, მაგრამ არ არიან მოქალაქეები, ვერ თქვენ ვერანაირად ვერ მიიღებთ მოქალაქეობას იმ შემთხვევაშიც თუ თქვენ აქ დაიბადეთ. ახლა ვიმყოფებით მუზეუმში, რომელიც არის ერთ-ერთი არაბის პირადი კოლექცია. ესეთი უსულელური სახეები იმიტომ აქვთ, რომ რეალური ცხოველები აქვთ, ფუტლიერად გადაკეთებული და იმიტომ არის თან რაღაცნაირი სპეციფიკური სუნიც არის აქ რა. კარგად თუ დააკვირდებით, წერია და ჩანს. იმოტანო აი. ეს არის ყველაზე გრძელი ყურანი დედამიწაზე. 7 მეტრი აქვს სიგრძე. აი ესეთ რაღაც პალატკებში ცხოვრობდნენ და საიდანაც წავიდნენ, აი ამხელა განვითარება მოახდინეს არაბულმა ქვეყნებმა რა. აქ რაღაც აშკარად შეცდომით აქვს, იმიტომ რომ ეს ავტომობილი მაგ სიჩქარეს ფიზიკურად ვერ განავითარებდა და მით უმეტეს, აი ესეც 1939 წლისაა გამოშვება უბრალოდ და top speed-ი აქვს 193 კმ/სთ. აი შეუძლებელია, ვერანაირად ვერ წავეს ავტომობილი მაგ სიჩქარით. ვერანაირად, მით უმეტეს ამ წლოვანების არ არსებობს. ეს ჭარის 70 მეტრი. აი კადრში ნახავთ რამდენი ხანი ვეკაჩებით, ან 2x-ზე არის დაყენებული ვიდეო და
ვერ გავედი ბოლოში, მიხდა რომ უკვე ძალიან დავიღალე და გამომართვა მოკლა და იმან კიდე ამდენი ხანი გააგრძელა და უკვე უბრალოდ აღარ ჩავსვით ვიდეოში. ახლა სინჯავ წყალს, სადღაც უდაბნოში, რომელიც 70 მეტრიდან ამოიტანეს. თბილია. ძალიან თბილია. ეს ის Mercedes-ია, რომელიც მეგონი ყველა Mercedes-ის მოყვარულს უყვარს. აი ჩემი ფავორიტი მოდელები, hot rod-ები. ეს არის Mercedes-ის პირველი ავტომობილი, რომელიც შეღებილ ვერსიად გამოუშვეს. ამ ავტომობილის გამოშვების თარიღი იყო 1886 წელი, მაგრამ ეს კონკრეტული მოდელი 1900 წლისაა. ეს ავტომობილი რეალურად უფრო ლამაზია ვიდრე ფილმებში. ეს ავტომობილი არის VIP სტუმრებისთვის, მაგრამ ჩვენ გვერგო წილი და შეგვიძლია დავწეროთ. Thank you very much. მოდისაც მე სერგლას დავწერე რომ კარგად გამოსაჩენი იყოს. მაგრამ სავსეა ყველგან წერია და აი აქ გვაჩვენა ადგილი. აი იქნება აქ თუ იმ მოხვალს და სურათს გადავუღებთ ან ვიდეოს რომ გამომიგზავნოთ ძალიან გამიხარდება. Land Rover-ის Spec Edition-ია აშკარად, იმიტომ რომ ესეთი მანქანა არ მგონია უბრალოდ მუკვდავებს გქონდეთ ნაყიდი ოდესმე რაღაც ან ექსპედიციის მანქანა რაღაცა, იმიტომ რომ 6 ბორბლით იშვიათია. წინა ვიზუალი არ აქვს გადასარევი. საერთო ჯამში რაღაცა ტანკივითაა. შევიდეთ სახლში, სადაც ცხოვრობდნენ ისინი. აი როგორი შეგრძნება მაქვს. ხა ვეკეთყვით. თითქოს სადღაც სოფლის სარდაფში შევედი. სუნი ყოველ შემთხვევაში ისეთია. მაგრამ ესეთი ვიზუალი აქვს ამ საწოლებს, რომ თითქოს განახლებულია და ესეც მგონია, იმიტომ რომ არ მგონია ესე კარგად შენახული იყო ეს ყველაფერი. უცნაური შეგრძნება, რადგან მანიკენები ისე არიან ჩატაცული, თითქოს რეალური ადამიანები არიან და აი ესე მგონია, რომ დრო გაჩერდა უბრალოდ და სადღაც ძველ სოფელში მოვხდი, სადღაც უდაბნოში. კიდევ ერთ სახლში შევალ. ვაიმე, ბოდიშით არ შეიძლებოდა ბოდიშით. რა ძალიან ცუდად წავს, ეხლა რო წამოდგეს და ლაპარაკი რო დაიწყოს. როგორც ერთხელ უკვე ვახსენე, კატარი ცხოვრობდა მარგალიტებით და შესაბამისად აქ გვაჩვენებენ თუ როგორ მოიპოვებდნენ ისინი მარგალიტებს.
იმდენად გადარეულია მართლა ეს ადამიანი კოლექციაზე და რა ნივთების შეგროვებაზე, არა მაგ კოლექციაზე საუბარი, ნებისმიერი რაღაც, აი, ოდნავ თუ მოეწონება, ყველაფერი შენახული აქვს. სათამაშოებიც კი, აი, ყველაფერი აქვს, სადაც რამე მოეწონა, მივიდა და იყიდა. მინდაო და აი წამოიღო ყველაფერი სახში რა. ზოგადად მუზეუმები დიდად არ მიზიდავს, მაგრამ საკმაოდ დიდი ტერიტორიაა, დროც მალე გავიდა, იმიტომ როგორც ხედავს უკვე მომნელდა და ვიტყოდი რომ შეიძლება რაღაც დროის დათმობა ამ ადგილისთვის, მე ყოველ შემთხვევაში შემithრია და დავინტერესდი, ყოველ შემთხვევაში მანქანებმა ძალიან დამაინტერესა. დანარჩენს, რავი, ვიტყოდი რომ ბევრი ხარახურაც აქვს ამ კაც შეგროვებული, იმიტომ რომ მე მგონი მართლა როგორც ქვიც եղან, სადაც მივიდა, სადღაც რაღაც მოეწონა, აი ეს ამოიღო ფული და მომეცითო, კაროჩეო და აი იყიდა და წამოვიდა რა. იმიტომ რომ ბევრია ისეთი ნივთები, რომლებიც ხალხი ნაგავში ისვრის მაგ რაღაცებს და ეს კაცი აფასებს. ანუ ვერ ხვდები ასეთი იაფი რატოა უბერი, იმიტომ რომ ამათი სახელმწიფო ტაქსს ხმარობდით ყოველთვის და იმაზე ვიძახდი იაფია მეთქი და რავი, ეხლა რაც გამოვიარეთ ეს გზა დაგვიждდა 30 რეალი და ეხლა აქ მით უმეტეს უკან წასვლა, სადღაც ქალაქგარეთ ვართ 17 კატარ წერს, იმაზე ორჯერ მეტი გზა უნდა გავიაროთ, რაც გამოვიარეთ. ანუ არარეალურად იაფს წერს და ვერ ხვდები რატო. შევზივართ ეხლა. როგორც ერთხელ უკვე ვახსენებ, ძალიან იაფი დაწერა ხა, იმენად იაფი დაწერა, რომ თბილისზე იაფია მართლა ხალხო, აი წარმოიდგინე ხა მცხეთიდან მივდივარ, სადღაც საბურთალოზე დაახლოებით და წერს 15 ლარს, დაჟე უფრო ნაკლებს, რავი, 14 ლარამდე დაახლოებით და არ ვიცი, მგონი რომ ძალიან იაფია ნახავ ხა, თუ რაღაცა არა იმაიმუნა ამან და ან საწყისი თანხა არ იყო, ან რაღაცა ნახოთ, მოკლედ რა იქნება ბოლოში. მეგობრებო, აქ თუ ჩამოხვალთ და გადმოვიწერთ კარვა ტაქსს, ეგრევე გეტყვით რომ წაშალეთ ეგ პროგრამა არ ჩაიწეროთ. სად მოგვიყვანა 15 რეალად. დაჟე ანუ საიზე წერდა 17-ზე 15-ად მოგვიყვანა. ანუ ძალიან იაფია და მანქანები იგივეა, რავი, რა მანქანითაც ისინი დადიან, იგივე მანქანებით დადიან ესენიც. ან ჩვენ გავგვიმართლა მანქანაში, მაგრამ კი, ბევრად ჯობია. ფასზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა. მასთვის, ვისაც ნავით გასეირნება უნდა, გაქვთ მაგის საშუალება და შეგიძლიათ ისეირნოთ. არც ძვირია სხვათა შორის და თან საკმაოდ კარგად ხანს გაკატავებენ. შემოგთავაზებენ, რომ ორ ადამიანს 100 რეალად წაგიყვანთ, მაგრამ ეგრევე უთხარით, რომ ვიცით, რომ 20 რეალი ყირსტკო და დამიჯერეთ მაგ ფაშის წაგიყვანენ. ლუსეილი. აპოკალიფსურად მიტოვებული თუ მომავლის ქალაქი. ამხელა ქალაქი აშენეს ფეხბურთისთვის და ფეხბურთი მორჩა და მოკვდა ყველაფერი რა. აი მოძრაობ ქალაქში, მაღაზია ვერ მიპოვია, წყალი მინდა რო ვიყიდო, მაღაზიებიც კი და ყველაფერი დაკეტილია. და რამხელა თანხა ჩადეს ამ ყველაფერში, მაგრამ 250,000 ადამიანზეა გათვლილი და რო თქო რომ მოკვდა იმ ხრივ რომ всё, მოკვდა და აღარაფერია მეთქი, მოვიტყუებ, შენდება ეხა ნელ-ნელა, აი ყველგან მშენებლობა მიდის, ქალაქში თუ ვინმე მოძრაობს, ყველა მუშახელი მოძრაობს და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს ქალაქი განაახლონ და გახდეს ისეთი პოპულარული, როგორც მაგალითად დუბაიშია და მგონია, რომ აჯობებენ კიდეც. ეს არის ლუსელის ტაუერსი. 4 სათამრჯენი, რომელიც ამჟამად თითქოს მიტოვებულია. ეს შენობა გამოიყენებოდა დროებით FIFA-ს ოფისათაც. ზოგიერთი პროექტი გადაიდო ან საერთოდ ვეღარ შედგა. ბევრი კომპანია ჯერ არ გადმოსულა ლუსელში, შესაბამისად ჯერ არ აქვს დაგეგმილი აქ ოფისის გადმოტანა. ლუსელის ცენტრიდან გადავინოცოთ უკვე მოლისთ მიმდებარე ტერიტორიაზე, რადგან ლუსელში დიდი არაფერია სანახავი, უბრალოდ ინტერესი მქონდა თუ როგორ გამოიყურებოდა ნახევრად მიტოვებული ქალაქი და ახლა უახლოვდებით მოლს. წასვლის წინა დღისით, რამე 2 საათზე ფენა, შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ ბოუთ შოუზე მოსულიყავით და ნახავთ რა იქნება მოკლედ.
ჯერჯერობით არაფერი განსაკუთრებული, ძირითადად პავილიონებია და ყველა კომპანია ცდილობს მისი პროდუქტი წარმოაჩინოს, ძირითადად საზღვაო კომპანიებია, მაგალითად Yamaha-ს ჯეტსკი და აი ძირითადად სანაოსნო იახტა და აი მსგავსი რაღაც ნაწილებს ყიდიან, scuba diving-ი და ნუ რაც შეეხება წყალს ძირითადად და დრონ შოუ იქნება სადღაც 1 საათში და მაგას ველოდები უფრო იმიტომ რომ ეხა აქ მე იახტის ყიდველი არ ვარ ყოველ შემთხვევაში და ნახოთ რა იქნება კიდევ. სადაც ფეიერვერკია, იქ დასასრულია ხოლმე, შესაბამისად ჩვენი ვიდეოც დასრულდა. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც ბოლომდე უყურა და მე ვიტყოდი კატარზე, რომ ძალიან კარგი ქვეყანა და მირჩევნია დუბაის. საინტერესო იქნება სხვისი აზრიც, თუ უკვე ხართ ნამყოფი, როგორ მოგეწონათ, ან თუ აპირებთ კატარში წასვლას.